ერთი სამსობა ნახევარი მაქვს ეხლა. 6. 5 არის. 3. I like that boom boom pow them chickens jacking my style they try to copy my swagger. დიახ, ქალის მკერდი ყოველთვის იპყრობდა მამაკაცების და საზოგადოების მხრივ სათანადო ყურადღებას. ალბათ დამეთანხმებით, რომ ქალის ეს მომრგვალებული ფორმები მართლაც შესანიშნავია. უკვე 2 წელია საქართველოში კონკურსი მის მკერდი იმართება. მისი უმაღლესობა ავლადიდებების გამომზიურება კონკურსის მონაწილეებისთვის გამარჯვების შანსია. თუმცა აქ მოხვედრა პატარა ზომის მკერდიანმა გოგონებმა დაივიწყეთ, რადგან ზომის სტანდარტს თავად ორგანიზატორები აწესებენ. თუმცა მინდა აღნიშნო, რომ წელს კასტინგი როდესაც გამოცხადა 50-მდე გოგონა მოვიდა, მაგრამ ვიცით რა იყო. მკერდი ეწყებოდათ 1 ან 2 ძირითადად მოდელის პარამეტრის მქონე გოგონები იყვნენ მოსულები. მათ ჰქონდათ იმის ამბიცია, რომ ის მკერდში მიეღოთ მონაწილეობა, მაგრამ სამწუხაროდ ვერ აკმაყოფილებენ კრიტერიუმებს და ცოტა გაეზარდეთ მკერდი. Boom boom pow them chickens jacking my style they try to copy. ლონდონელი კონკურსის ჟიურის წევრებს შორის მოხვედრის პატივი შარშანდელ ვიცემის მკერდს ერგო, რომელიც მონაწილეობას 4 ზომა ნახევარი მკერდით იღებდა, თუმცა წონისკლებასთან ერთად მისმა სიმდიდრეებმაც დაიკლეს ზომაში. ორი არის ნერვიულონი, იმიტომ რომ მე რო გამოვდიოდი ძალიან ვინერვიულა, ეხა პირველი იყო ეს ჩემთვის და ძალიან ემოციის ფონზე მოხდა ეს ყველაფერი. თავი არის ნერვიულონ და მერსი სულხანიშვილისთვის კი მკერდმოშიშვლებული გოგონების ხილვა რაღაც ახალს არ წარმოადგენს, რადგან ის ერთ-ერთი იყო, რომელიც მსგავს ფორმაში თამამ ფოტოსესიებს არ ერიდებოდა. ამ ეტაპზე ამბობს, რომ მისი მაშინდელი ექსპერიმენტები სატელევიზიო ეთერს უკავშირდებოდა, თუმცა როგორც განგვიცხადა, დიდ მკერდზე მეოცნებე გოგონების რიცხვს თავად არ მიეკუთვნება. მკერდზე მეოცნებე ადამიანების კატეგორიას არ განვეკუთვნები. მე რაც მინდა, რაც ხდება ჩემ სტანდარტში, სარკეში რომ ვიყურები, მე ის მაქვს. რა ზომა გაქვს მკერდს? საიდუმლოდ დავტოვებ. ზოგადად თუ გშურს დიდ მკერდიანი გოგონები? არანაირად. არა, რატო უნდა მშურდეს? ყოველს თავისი სილამაზე აქვს. ზოგს უხდება პატარა, ზოგს დიდი, საერთოდ მაგას მნიშვნელობა არ აქვს ჩემი აზრით. Plus size მოდელი იულია მორგუნოვა მის მკერდის ჟიურის თავმჯდომარე გახლდათ, რომელსაც პატივი ერგო, რომ 6-ზომიანი მკერდის მატარებელი იყოს. მიუხედავად იმისა, რომ ის ამ ეტაპზე თავის ღირსებებს ყველასგან დასანახად სიამაყით დაატარებს, ბავშვობაში თურმე კომპლექსი ქონია. პირველად რომ მამაკაცი გაგიცნოთ, თვალი საიტკენ გაურბის, ანუ თქვენ შორის მე ესეთ ღრმა დეკოლტეებს ხშირად არ ვიცმე. სხვათა შორის ბავშვობაში კომპლექსი მქონდა ყოველთვის, მკერდის, დიდი მკერდის. Ну ეხლა რაღაც ასაკშირო შევედი, მიხვდი რომ ეს დიდი ღირსება არის ქალის. გაგასაკვირია, რომ კონკურსზე რობერტო მავანიც შევნიშნეთ და როგორც გავიგეთ, თურმე სოსო კავკავიშვილთან დაზავებულა. Music Box-ში ვახტანგურად ჩაწერილ ინტერვიუზე დათანხმდა. რომელი გოგო მოგეწონება? 2-ზომიანი მოგწონს, 3-ზომიანი თუ 4-ზომიანი მკერდიანი გოგონი? 2-იანი რა, ყველაზე პატარა. ყველაზე პატარა. რა ქრონარიან ყველაზე პატარები? ყველაზე პატარები არ არიან, როგორ არ არიან? ანუ სოსო მითხარ კავკავიშვილმა, რომ ორი ზომაო და ერთი ზომა ვისაც ქონდაო, ყველა გაუშვიო. კაი, იყო სამი ჯანდაბას რა. ჟიურის წევრებს შორის გადაცემა შინაურების წამყვანების ვიხილეთ, რომლებიც ამ დღისთვის საგანგებოდ გამოეწყვნენ და მის მკერდის შეფასება გერმანული სიზუსტით და ქართული მენტალიტეტით გადაწყვიტეს. ეს კერდი მე მგონი გერმანული სიზუსტით უნდა შეფასდეს. საერთოდ ქართული არ უნდა დაიკარგოს თან და ეს გერმანული სიზუსტით შეაფასდეს, მე ქართული და აუცე მარჯვენას, მე მარცხენას თემოდა. მარცხენა კერდი ჩემი. ჩემ რა ჩემია, ჩემია. ზოგადად რა. ჩემთვის ზომას არ აქვს მნიშვნელობა, მთავარია მეგობრობა. მთავარი ვისაუბრე ჩვენ ამ თემაზე. მეგობარი, ჩემი კუმირი, უსაყვარლესი ადამიანი და მე ბრმად ვენდობი ჯოზეფს და მის გადაწყვეტებას. კონკურსზე გოგონები საღამოს კაბებში და საცურაო კოსტიუმებში გამოჩნდნენ. ვფიქრობ, ერთადერთი კონკურენტი მყავს, ეს არის თამთა ჯობაო, რომელსაც აქვს 3, ნუ 4 ზომა მკერდი, 3 ნახევარი უფრო. კი, ბუნებრივია, თან მითუმეტეს მივხედავთ იმის, რომ შვილი მყავს და ჩემი შვილი 2 წელი ძუძუს ჭამდა, მაინც ჩაულებრივ ფორმაშია.
თუმცა კონკურსი რის კონკურსია, რომ რაიმე გაუგებრობა და სკანდალი არ მოხვეს. როგორც აღმოჩნდა ორგანიზატორებს და ჟიურის წევრებს შორის ხმების გადანაწილებას და სასრული გამარჯვებულის გამოვლენას დიდი კამათი მოჰყვა. მოგახსენებათ, რომ ეს გახდა კერძის კონკურსი და მე არ დაუშვებ იმას, რომ მაშინ როდესაც იმარჯვებს თქვა 3 და 2 ზომამ კერძი, სამეულზე მაგ ლაპარაკი, არა პირველზე. 4 და 5 ზომამ კერძი დარჩა სამეულს მიღმა. ეს არის წარმოუდგენელი და მე მექნება პრეტენზიები ჟიურისთან, თუ ამ კონკურსანტებს არ დააბრუნებენ სამეულში. მე მაინტერესებს ეს ბიჭები ვინ არის. ეს არის ჩვენი სააგენტოს დაცვის ბიჭი. შენ რატო აღშფოთდი? პირველ რიგში იმიტომ აღშფოთდი, რომ ანუ რაც შეიძლება ეს არის მის მკერდის კონკურსი. ანუ არენაირ კონკურსის კრიტერიუმში არის, ხო? არასტანდარტული კონკურსია. აქ არ არის 80-60-ზე. და აქ უნდა იყოს პირველ რიგში მკერდი შეფასებული. ამიტომ ერთ ზომა ნახევარი გოგო როიგებს მკერდს, ეს უკვე ძალიან დაბალი დონეა და მე არ მივესალმები, თუნდაც ერთი ჟიური ვიყო წინა აღმდეგი, არ მივესალმები ამ ყველაფერს ნამდვილად. კონკურსი გიორგი მასხულიასთვის არაობიექტური აღმოჩნდა, რადგან მისმა ფავორიტმა კონკურსანტმა არ გამოიმარჯვა. გაბრაზებულ გულზე მან მისი რჩეულის დიპლომი დაწოდა, წვავე კომენტარიც გააკეთა. აქ არის ყველაფერი აფინანსება, მინდა ვთქვა, გავზომოთ ნებისმიერ შოუში ტელეეკრანზე, ნებისმიერ ტელეეკრანზე ვინ ხდება მის მკერდი 2017. გავზომოთ, თუ ერთი ზომა მკერდია, მაშინ საერთოდ კონკურსებს აღარ შეგვიძლია. გამარჯვებული კი სოფია ახალაძე გახდა. ძალიან ემოციებში ვარ ახლა, ამიტომ ძალიან ნერვიულობ. როგორც ჩანს, წინ კიდევ უფრო დიდი განხილვები და გარჩევები გველის, რადგან გიორგი მასხულია საქვეყნო დაპირებს ეგრეთ წოდებული სანტიმეტრის მეშვეობით კერდის გაზომვას და როგორც თავად ამბობს, ღირსეული გამარჯვებულის გამოვლენას.